მილიონერი რა უნდა? ხონაზო. ალო, ხონაზო, მესმის? მესმის ადამიანი. მე თო მაღალო. ხო, ილაპარაკე მესმის უიდედა. გაიკეთე ყურის აპარატი, შეკაი მამიდაშვილო, რომ გადაგვდგი უბანი სხვა უბანში. ხო რა ხდება ნაზო? დღესა რო ყოფილხარ დილით მობრძანებული, ხო, აბაზანაში ვიყავი შებრძანებული და ვხეხავდი. გლეჯდი ყველაფერს, ესე იგი ისე გამეტები დავხეხე ყველაფერი, იქით ახალ წლამდე არაფერი დაჭირდება და ახლა მოგიხსენება მე ისეთი სუფთა ვარ და სისუფთავის ავადმყოფი ახლა, რა ვიცი, ვინ უნდა მოსულიყო რომ გამოსულიყავი, ახლა გზეტა მოსულიყო ფრედი მერკური და ისიც მკვდარია როგორ მოვიდოდა, ხო? ხო და ახლა ბოჯის გიხდი რა, ხო? აბა რა ხდება, დაიწყე. რა გააჩერებს ამას რაღა გაენა. არა, შენთვის არ მithქვამს, რა ვიცი, კაცმა რო კითხოს არ გესმის. ძალიან ყურით ყრუ ხარ. ხო, რა ხდება? რა მინდოდა ხო დილითა მეც რო გირეკავდი. რა მინდოდა მეკითხა, შენა სანტობია ხო ითამაშე? ისა, რა ქვია, სეკრეტი სანტა რა, იგივეა. ხო ითამაშე. მომიყევი გაფიცე მამიდაშვილებს რა მოგივიდა ახლა რა თქვა ჭიქაო. არ გადამდგა. რა? ისა. აჰა. იგივეა რამ გაყვა ახლა ჭიქა და თეფში გაფიცე მამიდაშვილებს. ხო, მოგეწონა, კარგია. საიდანა თემუდან გამოწერილი. კი, საკალო ორლარ ნახევარი რო ყიდა იმ დღესაც ჩვენც არ ვნახეთ. გადმოწერე ეგ აპლიკაცია, წაიღებს ვსიო შენ ეკონომიკაში გაჭირვებულო შენ. არა, ერთი თუ გამოწერე დაო, მერე უკვე მიდის და ვეღარ ელევი. ხო, აჰა. აჰა, ხო ახლა რას იზა ყველა ხაცი ჭიქა და თეფშების მეტი რა მოგვდის, ხო? წელსა ჩემი სანტა იყო განსხვავებული, გადაწყვიტა რომ არაორდინალური უნდა ყოფილიყო. ხო იცი რა არის არაორდინალური? ალო. დედა აღარა მაგ ნერვები. ხო. არ ვიცი იმ დალოცვის საიდან მოაგონდა, თურმე ესე იგი ეკიდა და ქანაობდაო ვაგზალზეო და რო დავინახეო, ხო, აი შენ გამახსენდიო. მეთქი რა მოაქვს, რა მომიტანა? ქუდი, ქალ, ხურებიანი ქუდი. მე ხო ადრე მივდივარ სამსახურში. ხო და ის არის ქუდი, რო ყურებზე არ შეგცივდესო და აღარ დააცქერდა თურმე და დააწვები რაღაცას აქ ადის და ჩადის ყურები. ასე უნდა ვიარო? ამით უნდა ვიარო? თუ რა დავეძებ, რა ვიცი, ხო. იყოს, ხო, იყოს, აი ვანზე რო სანეზრს დავფენ, არ რაღაცა იქნება, გავიკეთებ, თანა გავერთობი. ჰა? ალო, უი დედა. ალო. ხო. ის არის, კიდე მყავდა კაცო მე სანტა სხვაცა მყავდა და გადასარევი რაღაცები მომიტანა დიდი ყუთით. შევალაგე უკვე ჯამჭუჭელებში და გადასარევად მე რო გამოხვალ იმას გიზამ. დაგისხავ მაგაში შამპანიულს და წრუპე. მეტი საქმე მაინც ჯერ არა გაქვს, ხო? აჰა. გაფიცებ მამიდაშვილებს. მარომ, რა მიუტანა თავი ზრდას? ახლა რაში მაინტერესებს გაფიცებ მამიდაშვილებს? შენა ხო იცი მე როგორ საერთოდ არ მაინტერესებს არავის ცხოვრება, მაგრამ ისე რო ვთქვათ, თუ ყველას აინტერესებს, რამ გამაჩინა ასეთი უინტერესო ხო? რა მიუტანა? აჰა, მინანქარი. ვერ გაწვდაო ქროს პადუმაეშ. ხო, რა, არ ვიცი. რო კითხო, მაჯაღლოთი მიდიოდა და რა ვიცი, რა ჩემი საქმეა. სულ არ მიყვარს სხვის ოჯახზე ჭორაობა, ღმერთო მაღალო, ყველა ვიცით და უფალმაც იცის და ყველამაც იცის, მაგრამ მოეწონა რძას? ხო, ჰა? აჰა. ეგეც კაი უბადური ყოფილა, ხო, ე მაგას ხო ვაიმე. ეგ არ რო ჩემი რძალი იყო, შვიდი პაჩურით გავაგდებდი სახლიდან, მაგრამ. აი ეს ვიზავთ. გადარჩა, არ არის ჩემი რძალი. ხო. ხო, კაი, ნაზო, კაი, კალო რამდენს ლაპარაკობ. ხო, კაი, ნაზო, ხვალე გამომიარე. ხვალ სახლში არ ვიქნები და ზეგი არ მცალია. მაზეგ ბაზარში მივდივარ. მაზეგის მერიც ახალი წელი და ახალ წელს არ მომადგები კარზე ყველა თავის სახლში ხვდება და გამომიარე ერთი 10-ისთვის. 10 რიცხვისთვის ადამიანო. უფალო, კაი, დასვიდანე. მომაშორე გოგო. ხადა თავია, ხადა, წაიღო. რა იყო, რამდენს ლაპარაკობ შეკაი მამიდაშვილი..